Hi guys, მეგობრებო. დღეს ვითამაშოთ Tower of Hell-ი. მეგობრებო, აქ ცოტა დებილურად კი ვთამაშობ, მაგრამ ახლა გავივლი. აი ამას როცა მორჩები, გავივლი და თვითონ განახებთ შედეგს. მართლა განახებთ, რაქამდე ვიჭორაოთ. ანუ იცით რა მაინტერესებს? რატო ხართ სკამერები? ანუ TikTok-ზე ვნახე, რომ ერთი გოგო იყო. აი, გავიარე როგორც ხედავთ, ერთი გოგო იყო და ვიღაცებს აბრალებდა, რომ სკამერი ხარ. ანუ 7 წლის ბალღი. ჩემ მერე TikTok-ისთვის ძალიან პატარაა. და მერე აღიარა, რომ აუ სკამერი ვარ და ესეთი იაფასიანი სკინი ვეღარ მივდიარ და უნდა დავჰაკო, ასე ვთქვათ, აკაუნტები, რომ წავართვა ყველასო. და რა ვიცი, ძალიან არ მომწონს და როგორი გოგოები არ მომწონს საუბრის დროს. ესეთ ვიდეოებს რო იღებენ. აქ მოვკვდი. ეხლა შევალ აქა, იმიტომ Noob Tower-ში. როგორ გოგოები არ მომწონს, უნდა მეთქვა. ანუ რო რაღაცას რო ამბობდე და ესე რო ამბობ. ანუ რო ავიწყდებათ სიტყვა, მაგარი არ მომწონს ეგეთი გოგოები. ეხლა აი აგიხსნათ როგორ. აი მეგობრებო, აჰა. ანუ რო ავიწყდება სიტყვა, არ მომწონს საერთოდ. ეხლა მე კევას ვღეჭავ და არ თქვათ ვის და რას ამბობ. და ესეთი გოგოები კიდე რომ რომელსაც უბრალოდ იღებენ ვიდეოს და ამბობენ რომ ხვალ დავდებ ვიდეოსო და შენ რო გამწარებული ელოდები რომ შენმა საყვარელმა ტიკტოკერმა იუთუბერმა დადოს ვიდეო და ის გოგო რო არაფერს არ შვება. რა უნდა ვიყო? კარგი მეგობრებო, სულ ეს იყო და დაგემშვიდობებით. პაკა!